ჩვენი არის სამსახური მათ. და ეს სამსახური არის დედაბუნებას და დედაქალაქს დავეხმაროთ. საქართველოს დავეხმაროთ. ჩვენ საქართველოს დავეხმაროთ, ჩემს საქართველოს დავეხმაროთ. აი ეს ჩემია, იმიტომ რომ მეკუთვნის. რას ვაკეთებ? თქვენ რას აკეთებთ? აი შენ რას აკეთებ, ადამიანო, რომელსაც ჩემთან პრეტენზია გაქვს, მარტო ის გაწუხებსო, შენ რას აკეთებ? დედაქალაქისთვის რას აკეთებ? შენი შვილებისთვის რას აკეთებ? მარტო ის რომ მიდიხარ მუშაობ, ორკაპიკ შოულობ და აჭმე, მარტო ეგ არის? მომისმინე ჯანმრთელობას, როცა ანუ როცა პრობლემა შეგექმნება ჯანმრთელობაზე, მე არც ფული გიშველის. და ჯანმრთელობა საიდან იწყება, იცი? სისუფთავიდან. თუ დაბინძურებული იქნება ტერიტორია, როგორ ყაიკა, რომელი წამალი უშველის? ამიხსენი ადამიანო, რომელი წამალი გაუშველის, აბა დაფიქრდი ამაზე. მე ნებისმიერ ადამიანს მიმართავ, აი ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ კატეგორიის ადამიანს, გადით ბუნებაში. აი ესე ღრმად ისუნთქეთ იქამდე, სადამდენად შეგიძლიათ. ყოველ დღე რომ დაუთმო დრო,